სალამი, მე ვარ მარიამი და რა თქმა უნდა ხარ ჩემარხზე. არ ვიცი თუ არა რა მხელა მნიშვნელობა აქვს სხვადასხვა პროდუქტების მომზადების წესს და მათ შერწმას. ხო და მინდა მოგიყვე და პატარა შესავალი გავაკეთო. იმისთვის რომ უფრო მეტი ინფორმაცია მოიძიო და უფრო მეტად დაინტერესდე იმით თუ რა პროდუქტი ჯობია მივირთვა ერთად და რა ცალ-ცალკე. მოკლედ ამას აქვს მნიშვნელობა. პირველი წესი, რომელსაც გვირჩევენ ნუტრიციონისტები, დიეტოლოგები და მოკლედ ეგ ადამიანები, ვისაც ეგეთ რაღაცები ესმის, არის რომ არ გადავხარშოთ და არ გადავამზადოთ პროდუქტი იმისთვის, რომ ნაწილი კარგი ინგრედიენტები მაინც დარჩეს მათში და თანაც გვირჩევენ რომ წყალში მოხარშვას ჯობია ორთქზე მოხარშვა მაგალითად და დიდი ხანი თუშვას ჯობია უცებ მობრაწვა ერთგვარად, რომ აი კანი გაუჩდეს, ხრა წუნა გახდეს, მაგრამ შიგნით ცოცხალი დარჩეს პროდუქტი. შემდეგ სანამ პროდუქტების ავკარგიანობაზე გადავალთ, გვეუბნებიან რომ წყლის დალევა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საერთოდ ადამიანის დიდი ნაწილის შემადგენელი წყალია. თან წყალი ძალიან მნიშვნელოვან პროცესებში მონაწილეობს, უჯრედებს კვებავს და ამბობენ რომ ჭამის დროს წყლის დალევის აკრძალვა არც ისე სწორი და ადეკვატურია. ამიტომ დავლიოთ წყალი მაშინ, როცა გვინდა, როცა არ გვინდა და ზოგადად წყალს უფრო მეტი ყურადღება უნდა მივაქციოთ. ახლა უკვე გადავიდეთ კონკრეტულ პროდუქტებზე და მათ სპეციფიკაზე. პირველი, ესეთი მცოდნე ადამიანები გეუბნებიან, რომ ჩაი ძალიან კარგია, მწვანე ჩაი ძალიან კარგია, მაგრამ ჯობია რომ ნებისმიერი სახის ჩაი საკვებისგან დამოუკიდებლად მივიღოთ. და რატომ? ჩაიში შედის პოლიფენოლები და ერთადერთი ცუდი რაც მათ ახასიათებს, ხელს უშლის რკინის შეწოვა სხვა ყველა პროდუქტიდან, რომელსაც მივაყოლებთ. აქედან გამომდინარე, გვირჩევენ რომ კონკრეტულად ჩაი და მისი მიღება ჯობია ცალკე დამოუკიდებლად ყველანაირი საკვებისგან. განსაკუთრებით ისეთ საკვებთან ერთად ჯობია რომ არ მივიღოთ ჩაი, როგორც არის მუქი მწვანე ფოთლები, კარტოფილი, ტოფუ, პარკოსნები, მათში დიდია რკინის შემცველობა და ფაქტობრივად არანაირი სარგებელი მათ მიღებას არ იქნება, თუ ჩაის მივაყოლებთ და პოლიფენოლები ხელს შეუშლიან რკინის შეწოვას. ასევე უნდა ითქვას, რომ რკინის შეწოვის გასაუმჯობესებლად კარგია თუ C ვიტამინით დატვირთულ პროდუქტს მივაყოლებთ ზემოთ ჩამოთვლილს, იმიტომ რომ C ვიტამინი თურმე ხელს უწყობს რკინის უკეთესად შეწოვას ორგანიზმში. მაგალითად, ძალიან კარგი კომბინაცია ყოფილა მარწყვი და შურია. შეგიძლიათ გაითვალისწინოთ ეს კომბინაცია და დასარჩოთ თქვენი ვერსიები. გარდა იმისა, რომ რაღაცა ელემენტები და ვიტამინები ერთად კარგად მოქმედებენ და ხელს უწყობენ ერთმანეთს შეწოვასა თუ მოქმედებაში, ასევე უნდა დაგვაიწყდეს ცხიმები. ჯანსაღი ცხიმები ყველა ჭამაზე ძალიან მნიშვნელოვანია. ასეთებია მაგალითად ავოკადო, თხილეული, თევზი, ჩია. არ ვიცი თუ არა, მაგრამ A, D, E და K ვიტამინებს ძალიან სჭირდებათ ცხიმი იმისათვის, რომ მოხდეს მათი შეწოვა ორგანიზმში. შესაბამისად, შეგვიძლია ისე გავთვალოთ ჩვენი რაციონი, რომ ავოკადო, ხაჭო, ბატატი თითქმის ყველა კერძში ჩავთოთ, სადაც იქნება მაგალითად სტაფილო, რომელშიც ძალიან ბევრია K ვიტამინი. თანაც არ უნდა დაგვაიწყდეს, რომ ნებისმიერი ბოსტნეულის ესე მიღებისას და კომბინირებისას უმჯობესია პრიორიტეტი მივანიჭოთ ადგილობრივ საკვებს და არ გამოიფრინა, არ ვიცი, ნახევარი დედამიწა იმისთვის, რომ ჩვენთან მოხვედრილიყო. ამას აქვს თავისი მიზეზი, რაც უფრო დიდი ხანია გასული კონკრეტული ბოსტნეულის მცენარის დაკრეფიდან, უფრო ნაკლები არის მათი სარგებელი. შესაბამისად, ჯობია რომ ადგილობრივ პროდუქტს მივანიჭოთ უპირატესობა, რადგან მათ ძალიან ცოტა ხანი სჭირდებათ იმისთვის, რომ ჩვენამდე მოვიდეს, ან იმ დახლამდე მოვიდეს, რომელსაც ჩვენ ვიპოვით და შევიძენთ. აქვე უნდა აღნიშნოს მაგალითად ვიტამინი D. ვიტამინი D მოიხსენოთ ძალიან მნიშვნელოვანია. მისი წარმოება ორგანიზმ შეუძლია მზეზე და მოკლედ ასე შემდეგ და შემდეგ. და ვიტამინი D ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კალციუმთან ერთად იყოს მიღებული. კალციუმი ძალიან მნიშვნელოვანია ძვლებისთვის და კუნთებისთვის, გულის კუნთებისთვის, წარმოიდგინეთ განსაკუთრებით.
და შეიძლება არ იცით, მაგრამ კალციუმის ძალიან დიდ მარაგს კარგავთ მაშინ, როცა ვოფლიანდებით და დიდი ნაწილი კალციუმის მიდის იმით, რომ ჩვენი ფრჩხილები და თმები გაიზარდოს ჯანსაღი, ძლიერი და სწრაფად. ჩვენი ორგანიზმი უცნაური ტიპია და თუ ჩვენ კალციუმს არ ვიღებთ საკმარისი რაოდენობით, ან ვიღებთ, მაგრამ ის ამას ვერ იწოვს, იწყებს კალციუმის ამოღებას და მოხმარებას ჩვენი ძვლებიდან. რაც შემდეგ ჩვენ ძვლებს ხდის მყიფეს და ძალიან საშიში სიტუაცია დგება. გარდა იმისა, რომ მოტეხილობების ალბათობა ძალიან დიდი, ჩვენ ჯანმრთელობა ძალიან ძალიან ზიანდება ამით. ეს ძალიან კარგად გასათვალისწინებელია, რა პროდუქტს რასთანაც ვიღებთ. არსებობს პროდუქტები, რომელიც ძალიან გაჯერებულია კონკრეტული ვიტამინის ან რაღაცა კარგი ელემენტით, მაგრამ ორგანიზმი ვერ მოახერხებს იქიდან საჭირო რაოდენობის მიღებას, რადგან ჭირდება დამხმარე საშუალებები. ხო და ასეთი დამხმარე საშუალებები ხშირად არიან პრობიოტიკები. პატარ-პატარ ბაქტერიები, რომელიც ფერმენტირებულ საკვებშია. ასეთი ფერმენტირებული საკვებია წნილი, კეფირი, კომბუჩა. მოგეთ, პრობიოტიკები ძალიან ძალიან ჭირდება ჩვენ მომნელებელ სისტემას, იმისთვის რომ რაღაცა პროცესები არ ჩავარდეს და უწყვეტად შეძლოს მიღებული საკვების გადამუშავება და იქიდან კარგი რაღაცების ჩვენ ორგანიზმში დატოვება. ალბათ ყველას გაგიათ გამოთქმა ჭამე ცისარტყელა. ეს ზუსტად იმას ნიშნავს, რომ ყველა ჭამაზე უნდა მივიღოთ რაც შეიძლება მრავალფეროვანი საკვები, ცილები, ცხიმები, ვიტამინები, მინერალები, ნახშირწყლები, ანუ ჩვენი ყველა ჭამა უნდა იყოს გაჯერებული ყველა აუცილებელი ვიტამინითა და მიკროელემენტით. და უნდა ვეცადოთ, რომ ასეთი სახით კვება დავნერგოთ ჩვენ ცხოვრების წესში და გახდეს ყოველდღიურობა. რაც მესმის, რომ არ არის ადვილი, გადაგვენაზე როცა ვართ, სამსახურში ვართ, გვეჩქარება, თუ არ გვაქვს რაღაცები მომსამზადებლად, მოკლედ ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ჯობია, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ მაინც დავნერგოთ ეს ყოველდღიურ წესად. თანაც არ დაგავიწყოთ, რომ ალკოჰოლი და სტრესი კიდევ უფრო დიდ გავლენას ახდენს იმაზე, როგორ შეიწოვს ჩვენი ორგანიზმის სასარგებლო ინგრედიენტებს და ვიტამინებს. და ფაქტობრივად ჩაკეტილი წრეა, რაც უფრო სტრესი გვაქვს, უფრო ნაკლებად ეფექტურად მუშაობს ჩვენი ორგანიზმი. ჩვენ ამას კიდე ხელს უწყობთ იმით, რომ არ ვკვებავთ კარგად და არ ვაწვდით საჭირო ელემენტებს, კიდე უფრო სტრესშია და მოკლედ ხვდებით ხო, დაუსრულებელი ციკლია. კიდევ არის ის მომენტი, რომ ესე იგი მეცნიერები და მცოდნე ადამიანები გვეუბნებია, რომ არსებობს ორგანიზმის ისეთი მდგომარეობები, რომლებიც კიდევ უფრო მეტად ართულებს და ამძიმებს სასარგებლო ინგრედიენტების და ვიტამინების შეწოვას. ასეთი შეიძლება იყოს დაბალი მჟავიანობა, ნაღვლის ბუშტის პრობლემები, ინსულინ რეზისტენტულობა, ანტიბიოტიკების მიღება და დაბალცხიმიანი დიეტა, ანუ დაბალცხიმიანი კვების რეჟიმი. ზუსტად ამიტომ ძალიან ძალიან გააზრებული მიდგომა გვმართებს იმისადმი, რას ვჭამთ, როგორ ვჭამთ, როდის, რა კომბინაციით, რამდენს. და თან ბოლო პერიოდში ალბათ გაგებული გაქვთ სუპერფუდები, რომლებზეც ძალიან სერიოზული ბუმია და მოკლედ მთელი ამბავი ატეხილი და ეს არ არის საღაზრს მოკლებული, მართლა არსებობს კარგი და უნივერსალური პროდუქტები, რომელსაც რაც უფრო მეტს და ხშირად მივირთვათ, უფრო უკეთესი გავლენა აქვს ჩვენ ორგანიზმზე. ასეთებია კომბოსტო, ნებისმიერი მოცვი, ნაკლებ დამუშავებული შვრია, მწვანე ჩაი. ოღონდ პაკეტებში არ არის ფხვნილი რაღაცა მაიმუნობა, როგორ ღმერთმა როიც რა არ, იმანაც რო არც შეიძლება. ნამდვილი მწვანე ჩაი ფოთლები, ბროკოლი, ჩიას თესლები, საზამთრო, კოჭა, იგივე ჯანჯაფილი, ჯინჯერი, ისპანახი, ქენოა, ნუში, დიდებული რამეა. რა თქმა უნდა, ჩამოთვლილი პროდუქტებიდან ზოგიერთი რაღაცები არ არის სეზონური და შეიძლება უფრო რთული იყოს მათი პოვნა, მაგრამ ყოველ ჯერზე არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ როდესაც ისინი სეზონშია, რაც შეიძლება დიდი რაოდენობით და ხშირად მივიღოთ, რომ იმ პერიოდის განმავლობაში შევძლოთ სრული სარგებლის მიღება ამ კონკრეტული პროდუქტისგან. თანაც ბოლოს მინდა გითხრათ რამდენიმე კომბინაცია, რომელიც ძალიან მაგრად მუშაობს და ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითად, ეცადეთ, რომ ისპანახი კაკალთან ერთად მიიღოთ, ნუში და ნუშის პასტა და ბანანთან ერთად. ავოკადო ისპანახს უხდება. მოცვი ხაჭოსთან ერთად არის იდეალური კომბინაცია, ხოლო სატაცური კი კარტოფილთან ერთად ქმნის საუკეთესო კომბინაციას. მოკლედ,
მოიძიეთ უფრო მეტი ინფორმაცია, რა თქმა უნდა ამას ნუ მიიღებთ აბსოლუტურად ჭეშმარიტებად. არსებობს გამონაკლისები, არსებობს სხვადასხვანაირი შემთხვევები. ხდება ისეც, რომ ჩვენს მიერ მიღებულ პროდუქტში იმდენად ცოტა რაღაც კონკრეტული ინგრედიენტი რო გჭირდება დამატებით სხვადასხვა ვიტამინების კომპლექსის მიიღება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არსებობს. რა თქმა უნდა, მიწაც იფიტება, დედამიწას არ უფრთხილდებით და უფრო და უფრო ნაკლებად სასარგებლო არის კონკრეტული პროდუქტები, რომელსაც მივირთვამთ, მაგრამ მაინც ღირს ამაზე დაფიქრება, თანაც რაც უფრო მეტად ინფორმირებულები ვართ, უფრო დაცულები ვართ და უფრო სწორ არჩევანსაც ვაკეთებთ. მოკლედ, გააკეთეთ გააზრებული არჩევანი, გამოიწერეთ არხი გააზრებული არჩევანის საფუძველზე, მოიწონეთ ვიდეო, ინსტაგრამზეც ნახეთ რეებსდებ ხოლმე და მომავალ გემრიელ შეხვედრამდე. ძალიან კარგი უნივერსალური